Sashi. Body Lila. Body Kogina Kapuela. Body Nini. Չեմի դելֆինებიო ხო თქვა და ეხლა კადრი ნახე სერიოზული კადრი ეხლა ვაჩვენოთ დელფინები ერთი დიდი დელფინი და ეს პატარა დელფინები არა ხო იყო ეს შავი დელფინი ეხლა ორი დიდი შავი დელფინი მოვიდა დელფინი დედა დელფინი დედა დელფინი What?
არა დელფინები დიდი დელფინები მიდი აბა ასე ავედით ასე თუ იდამ Ай, агар гинна, тара.